აქვს თუ არა უფლება ქალ იღუმენიას ან წინამძღვარ საკუთხელოს შესვლისა და წირულოცვის დაყენებისა? ხარაგაცო, ქალი იღუმენია, ანუ მონასის წინამძღვარი წირულოცვას ვერ დააყენებს და რატო? ხშირად გვედავენ მიახომე პროტესტანტები, რომ თქვენ ქალის სამღვდელოება არ აყავთ, აი ჩვენ ყვავს. პასუხი რა არის ჩვენი პასუხი ამაზე? მე ადრე აქ მქონდა ლექცია, თუ პირველ საფუძვზე მქონდა ამაზე ლექცია. ჩვენი პასუხი ძალიან მარტივია. თქვენ ქალის სამღვდელოება იმიტომ ყავთ, რომ თქვენ სამღვდელოება საერთოდ არ აყავთ. პროტესტანტებს სამღვდელოება არ აყავთ. ის პროტესტანტი პასტორი სინამდვილეში მღვდელი არ არის. ის არის თემიდან გამორჩეული ადამიანი ნიჭიერების და მიხედვით, რომელსაც თემი გამოარჩევს და ის თუ არ იქნება სხვას გამოარჩევს, ის თუ არ იქნება სხვას გამოარჩევს, რომელიც თავისი ნიჭიერებით არის წინამძღვარი თემისა, მას შეუძლია უკეთ იქადაგოს, მას შეუძლია უკეთ იცოდეს ეს საქმე და გარეგანი მსახურება აღასრულოს. რა ქალი რატო არ შეიძლება? ქალმა რატო არ შეიძლება იქადაგოს? შეიძლება. ქალმა შეიძლება იმოციქულოს კიდევა? წმინდანო, ქალი არ იყო? იყო ქალი. იყო მოციქული, იყო მოციქული. ხედავ, მოციქული, მოციქული. ქალმა არ შეიძლება იქადაგოს, როგორ არ შეიძლება? ესეთი მისიონერები არსებობენ. აი თქვა იგივე რუსეთში დღეს მთელი სკოლები აქვს მისიონერული, სადაც ქალები სწავლობენ და მისიონერობენ. არა შეიძლება მღვდლობას და წირვას, ეგ სხვა რამაცა. პროტესტანტებში მღვდლობა საიდუმლოება არ არის. ისე როგორ, რატო არ არის მღვდლობა საიდუმლოება, იცით? პური და ღვინო რო არის იქ? ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ვიხსენებთ საიდუმლოს ერობას. ხოლო მართმადიდებლები ესევ ამბობ და საიდან ვამბობ, კი არ დაგვესიზმრას. წმინდა წერილში ვიწერია და პირველი საუკუნიდან მოყოლებული სულ ესე იყო. პავლე მოციქული ხას უსვავს, იოანე მოციქული ხას უსვავს, რომ ეს პური და ღვინო გარდაისახება ყოველთვის აღმდგარი მაცხოვრის ხორცსა და სისხლად, ის უკვე ხორცი და სისხლია მაცხოვრის თავისი არსი. და ამ დროს აი ამ ყველაფერს აღასრულებს ქრისტეს მოწაფე, რომელიც ქრისტეს განასახიერებს, ქრისტეს სიტყვებს ამბობს. ამ დროს ადამიანი, რომელიც ამას განასახიერებს, ხატია, ცოცხალი ხატია ქრისტესი. აი მოვიტანე ხატი და გეუბნები, აა შემნა ქრისტეს ხატი გაჩუქო და გაჩუქე. ჩახედე და ეი, მამაო, რას ამბობ? აქ ქალია გამოსახული. რომელი თქვენგანი მიიღებს ქრისტეს ხატს, სადაც ქალია გამოსახული? ა? არცეთი არ მიიღებს. იმიტომ რომ ისტორიულ რეალობას ეწინააღმდეგება. ღვერთმა მამაკაცის ბუნება მიიღო. ამიტომ ხატზე თუ ქალი იქნება გამოსახული, ქალი იქნება ჯვარცმული და ასე შემდეგ, ის ქრისტეს ხატი ვერ იქნება. მწირველი მღვდელი ქრისტეს ხატია. მიიღე და ჭამეთ ეს სიახორცი, ჩემი ქრისტეს სიტყვები, ამიტომ ის ვერ იქნება ქალი, იმიტომ რომ ქრისტეს ხატი. ამიტომ მწირვა მხოლოდ შეიძლება კაცმა დააყენოს. ამისგან. მაგრამ ეს არ არის ქალის დაკნინება. იმიტომ რომ მე გეტყვით, რომ წმინდანობის ხარისხი სამღვდელო ხარისხზე დამოკიდებული არ არის. რამდენი ჯერ მარტო ჩემ რევში რამდენი ერის ადამიანი ქალი მყავს, რომელიც არათუ მღვდლებს, არამედ ბერებსაც და მრავალ ეპისკოპოსად სულიერები დაღემატებოდნენ შეიძლება. ისეთი შინაგანი სამყარო აქვს სავსე და ლოცვის უნარი და შესაძლებლობა და არიან ქალები. გამიგეთ? მოციქულთა მოციქულები ვინ იყვნენ? ქალები. ენა სასხებლე დედები და სამყაროს ყველაზე უმაღლესი ქნილება და აღმატებული არსება ვინ არის? ქალი. ესეც გავითვალისწინოთ. ასე რომ, აქ არის არა ქალების დაჩაგვრა, არამედ რეალობა იმისა, რომ მამაკაცის ბუნება მიიღო და ესე იგი, ამიტომ ხატი ამ შემთხვევაში როგორც ხატი მღვდელი და რატოა საიდუმლოება მღვდლობა? იმიტომ რომ ის პური და ღვინო უნდა გარდაისახოს ნამდვილ ხორცსა და სისხლს. ეს არ არის უბრალოდ გახსენება.